მე ხშირად მესიზმრება ჯგუფის წევრები და ზოგჯერ ეს სიზმრები გიჟურია. აღნიშნული სიზმრები არ მოუყოლია, თუმცა მისსა და ჯონის ურთიერთობაზე გულწრფელად ისაუბრა. პოლ მაკარტნი ღამის შოუში იმყოფებოდა, სადაც ბიტლზის შესახებ ისაუბრა. ლეგენდარულმა მუსიკოსმა, რომელმაც სხვათა შორის სულ ცოტა ხნის წინ საბავშვო წიგნი გამოუშვა, დაწვრილებით განიხილა ჯონ ლენონის განცდები და მათი ურთიერთობა. მუსიკოსმა დასძინა, რომ ჯონის ოცნებები მისთვის მუდამ მოტივაციის მიმცემი იყო. როგორც აღმოჩნდა, მან და ჯონმა ერთი და იგივე ასაკში დაკარგეს დედა. მათ მსგავსი ემოციები განიცადეს და გარკვეული ემოციური კავშირიც ჰქონდათ. ისინი იდეალურად უგებდნენ ერთმანეთს. როდესაც ლივერპულელი ოთხეული დაიშალა, პოლ მაკარტნის მიმართ ძალიან დიდი აგრესია წამოვიდა. ჯგუფის თაყვანისმცემლები პოლს ბოროცა და შურიანს ეძახდნენ. ამბობდნენ, რომ მას და ჯონს ძალიან დაძაბული ურთიერთობა ჰქონდათ. ინტერვიუში პოლმა ეს ყველაფერი უარყო და განაცხადა, რომ მსგავსი შეფასებები ბიტლზის დაშლის ტკივილით იყო გამოწვეული. YouTube-ი თავისი მასშტაბური პროექტის 3 წლის იუბილეს აღნიშნავს. ყველაფერი მაშინ დაიწყო, როდესაც პორტალმა 2016 წელს დამწყებ შემსრულებლებს ასწავლა, თუ როგორ უნდა შეექმნათ საკუთარი ვებ პლატფორმა და გულშემატკივრების ბაზა. სხვათა შორის, მათ შორის ათ უკვე გრემის მფლობელი დუა ლიპა და ლათინური გრემის გამარჯვებული როსალია. აღნიშნულ წელს YouTube-მა ახალი პროგრამა გამოაცხადა და ბუნებრივია, გასულ პროექტთან შედარებით ის უფრო დახვეწილი და მასშტაბური იქნება. იმ 14 არტისტს შორის, რომლის სიაც YouTube-მა ამ კვირას წარადგინა, Baby Rose, Kenny Beats და Remy შედიან. Lana Del Rey-მ ცოტა ხნის წინ ახალი ალბომი Norman Fucking Rockwell გამოუშვა, სანამ მომღერლის თაყვანისმცემლები მის მელანქოლიურ სასიყვარულო ბალადებს უსმენენ. Lana-მ ახალი კლიპიც წარმოგვიდგინა. ვიდეოკლიპში ორი სიმღერა, Fuck It, I Love You და The Greatest ერთიანდება. ტრადიციული კალიფორნიელი გოგონას იმიჯი, სანაპირო ტალღები და სერფინგი, ყველაფერი გაერთიანებულია 10 წუთიან ვიდეოში, რომლის რეჟისორიც Rich Lee გახლავთ.